საპრეზიდენტო კანდიდატი ნინო ბურჯანაძე წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში აგრძელებს შეხვედრებს რეგიონის მოსახლეობასთან. 19 სექტემბერს დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ყიბულის ამომრჩეველს შეხვდა. იგი ამ დღეს ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებით დაინტერესდა და მისი გაპრეზიდენტების შემთხვევაში მათ სამართლიანობის აღდგენას დაჰპირდა. შეხვედრაზე ნინო ბურჯანაძის მხარდამჭერთა შორის იმყოფებოდნენ ირაკლი ბათიაშვილი და გია ბურჯანაძე. ვიხარია თქვენთან შეხვედრა და მინა გითხრათ, რომ ფიქრობ, რომ თქვენ შეგიძლია ძალიან სერიოზული წვლილი შეტანა ამ საერთო საქმეში, რომელიც გვაქვს ამოწყებული. დღეს ჩვენი ქვეყანა დგას ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე, რასაც ჰქვია 27 ოქტომბრის არჩევნები. უპირველეს ყოვლისა, თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ უნდა გააცნობიეროს ამ არჩევნების მნიშვნელობა. აქ აშკარად გამოჩნდა, რომ ერთ-ერთი განსაკუთრებულად გაჭირვებული ადგილია და ხალხი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში მართლაც. ძალიან აწუხებთ მათ ის მასიური უმუშევრობა, რომელიც არის ქალაქში. ელემენტარული პრობლემები აწუხებთ ადამიანებს. აწუხებთ უსამართლობის პრობლემა, ეს არის ზოგადად სამართლიანობის არარსებობაც, ეს არის სოციალური სამართლიანობის არარსებობა, ეს არის ელემენტარული უყურადღებობა ხელისუფლების მხრიდან. მე მოვისმინე ამ ადამიანების გასაჭირი, მე ზუსტად ვიცი როგორ უნდა ვუშველო იმ პრობლემებს, რაც მათ აქვთ, მე ზუსტად ვიცი როგორ უნდა მოვაგვარო ეს პრობლემები და მე ვპირდები მოსახლეობას, რომ აღვადგენ სამართლიანობას ყველგან და ყველასთვის. გავადონინომ გააცნო ის, ასე ვთქვათ, სარჩენო პროგრამა, რასაც აპირებს ეს ეხება ტერიტორიალობის აღდგენას, ურთიერთობების გაუმჯობესებას რუსეთთან, სამართლიანობის აღდგენას. სამართლიანობას როცა გულისხმობთ, ეს არ არის მარტო სამართლიანობა, არ გულისხმობს იმას, რომ იურიდიული სამართლიანობა დაისაჯო ნაციონალური მოძრაობა. მთავარია სოციალური სამართლიანობის აღდგენაზე საუბრობს. ქავატონინო, როცა მინის 7000 ლარი აქვს ხელფასი პენსიონერს, 125 პენსია, ცოტა დიდი შეუსაბამობაა და სოციალური სამართლიანობაა. მოვედი, მინდა გავიზიარო აზრი ქალბატონი ნინო ბურჯანაძის. მე წამს, რომ ეს ქალი დიდად განათლებული პიროვნება, ისიც ვიცი, რომ პარლამენტში დიდხანს იყო. ახლაც წამს და მჯერავს, რომ წინსლე ექნება საქართველოს და ახლა მოუსმენ და კიდე შევხედავ რა მდგომარეობა იქნება. გვინდა რომ შევხვდეთ ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს. მისგან მოველით რაღაცა სიკეთეს ტყიბულისადმი. მე მგონია ეს არ იქნება, ის რომ დაველოდოთ და დაველოდოთ და დაველოდოთ, უკვე ამოვიდა რა კისერში ამდენი ლოდინი და მე მგონი რაღაცა იქნება ტყიბულისთვისაც. გვინდა გულითადაც მივეს წარმოთ პატრიციუმ ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს. დავიკოთ მდგომარეობა, მოვისმინოთ მის უკანაც. პრობლემები ბევრია, მაგრამ მთავარი პრობლემა უმუშევრობა. მე თვითონ დასაქმებული ვარ, მაგრამ ბევრი არის უმუშევარი. შახტაზე არის პრობლემები, დასაქმებული ხარ, უჭირთ დასაქმება ხალხს. ნახშირის გასაღება უჭირთ. ბევრი პრობლემებია. ქალბატონ ნინოს ვაფასებს როგორც ძლიერ პოლიტიკოს და ამიტომ ამბობ. მომხრევად ნინო ბურჯანაძის. და მე ღმერთსაც და ბუნებასაც ვთხოვ, რომ მოგვემინოს მაგ პრეზიდენტად და ნამდვილად საქართველოს აღწინდება.